მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ დღეს დაგიბრუნდით მესამე ვიდეოთი Skin.Club-ზე. დღეს დაგვეხმარება ბექა რაღაცებში, იმიტომ რომ მე არ ვიცი კარგად და არ ვერკვევი ამ საიტის ფუნქციებში და კომენტარებში რომ მიწერდით, სხვა რაღაცებს გააკეთეო, იქ მისიები და ასე შემდეგ, მისიები უბრალოდ არა, ბეთლები, მანდ დამოკვალიანებს, ასე რომ ჩვენთან კიდევ ერთი ბიჭები Discord-ში და დღეს $1000 გვაქვს ბალანსი და ნახოთ რებს დავაგდებთ. აღწერაში იქნება რა თქმა უნდა ჩემი პრომო ლინკი, რომლითაც გადახვალთ Steam-ით გაივლით ავტორიზაციას და ბონუსზე დაგემატებათ 10%. შეგიძლიათ როგორც ბარათით, სკინებით, ბინანსი, PayPal-ით, ნუ 1000 რაღაცა 10% დაგემატებათ, მოკლედ თუ ჩემი პრომო ლინკით გაივლით ავტორიზაციას Steam-ით. მიესალმეთ. ეს ბინანსი რამდენი ბაზარი უნდა მოსოვიყო, იმენა თავი ამტკიდა. ნუ რაც არის რა, ხო არის. ახლა შეიძლება ლინკი მოკლედ და გადავით აღწერაში ლინკზე, კაიერში. რეჟიმი შეიძლება თუ გინდა ბინანსი. კაი, მოკლედ აპგრეიდი ვიცი. ეს აქ გამოცდილება მაქვს. ამაზე მეუბნებოდნენ კიდე რომ არ აქეთ დატოვე უსო, მაგრამ რა ვიქი დავაგდე ყველაფერი. ეს ივენთები ბექა არ ვიცი რა არის სიმართლე რომ გითხრა. მისიებიც ეს რაღაც ერთხელ დავაკოლექტი აქ, მაგრამ ეს ეტყობა რაღაცებს რომ გავაკეთებ მერე შესრულდება და გვაქვს ბეთლები. მოდი ბეთლებით დავიწყოთ, იმიტომ რომ არ დაგვიწმე არასოდეს ბეთლებით კერა და სუიმებით დავიწყოთ. ბექა მის მასწავლება მიდი რა ვქნა აქ მითხარი. ბეთლები შევქნა? არაფერი არ უნდა შექმნა, მანდ არის Sager Player 4 შექმნილი არის უკვე რაღაცა. ორი არის მარტო შექმნილი, ერთი $28-იანი, ერთი $75-იანი და არც არ არავინ არ ზის. ეს საიტი შექმნილები არის. აა, ბოტებს უნდა ვითამაშონ. Create მიეცე და ვითამაშე ერთი ბოტ სიტყვაზე, აირჩიე 8K-ის მიე. 8K-ისებს გაგიწოვდება, აირჩიე. შესაბამისთან ანუ შესაბამისთან ხას გადაიხდი ოღონდ. აჰა, გასაგებია. რომელიც გინდა? აი ეს მინდა. დაჭი მან მარტო ეგინა ვასკა? აა, ნუ კიდე უნდა ესვა. მარტო 100 кейსი ჩადო ვასკა. უი, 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 რა სიძახე. კაი, მოდი მაშინ. აა, ეს ჯიბრები და უყურე რა ხდება ახლა. ეს იყოს. სიტყვაზე უყურე, მომისმენე, მაგაში ფულსი ხდითან. აა, ხო, აირჩევ მაგ кейსებს რა. მაგაში ახლა სულ 10000-იანი დააგდო, ან იმან დააგდოს. შენ 11000-იანი დააგდო რა. იმან 10-ში 11, 21-ს მოიგებ. ძალიან შენ მოგაქვს ყველაფერი. აა, თავადა მეტი კონდეს ხო? ჯამში მეც ვინს დააგდებს ხო რა და შენ წამოიღებ ფუნქციას. აა, ეხა გაუშვა ეს creator for 200. აჰა. ხო და მე სტარტვის ბოტს ვინს? მოიგეთ. ადამიანს შემოვანთ ხო? ვსა, ეგ და ჯობს. აა, ანუ ბოტებთან შეიძლება თამაში ვიღეს არ ვარ შემოვიდეს რა, გასაგებია. კი. ეხა უნდა უკვე. მე რომელი ვარ? მე წავაგე უკვე ერთ. აკეთავარ. კიდე გამაძრო. აი ეს $20-იან кейზებს ვითამაშე. აა, ძალიან მარტივია. ბოტი მიიგებს ძალიან პროსტა. დაკ. ბიჭო, ამაში ცოტა кейსები არ უნდა ჩაყარო. უნდა ჩაგეყარა $30-იანები სიტყვაზე და 10 ცალი. ხო, არ ვიცოდი, ეხა ხო ვიცი. უფრო მეტი შანსი გქონდა, გაიგე? ანუ მიმაში უფრო მეტი შანსი გაქვს რა. ხო, ეხა $200 წავაგე? ხო, ვასკა. რატო? ეხა $30-იანზე ხსნი და მარტო. ვასკა, პირველი $150-იანი არ ჩააგდე? ო ვისე კიდანაც გახსნა ესე იგი. ხო, არ ვიცოდი. კაი, გასაგებია. ეხა უკვე მივხვდი როგორც უნდა გავაკეთო. ბეთლებს შევდივართ, create. აა, გავაკეთოთ. აი, მომისმენე ერთზე. აი, ეს $40-იანი გავაკეთე, twist-ადი, მაგის გვერდზე გავაკეთე. ეს თუ ეს ასოცია. ხო, ეგ გავაკეთე. ჩამოვიდა royalty გავაკეთე ერთი ზევით. ეს royalty, ხო. ავი დააჭირე plus. მერე? აა, ჩამოდავლა. 30-იანი დაამატე, აი ზევიძე პრო ინვესტორი ვარია, დაამატე, ხო, დაამატე. აა, ჩამოკიდე, ჩამო. აი ზევით $40-იანი piece of luck დაამატე. Piece of shit, დავაი. შემდეგ? Oh, ready. Gosh. Create for 305. Start with. აა, შეიძლება იმას დამიჯოინდეს, ხო? როცა უნდა ელოდო. თუ ახლა დაელოდები 9:00 საათი, 1 საათი სიტყვაზე, ანუ შეიძლება დაგიჯოინდეს რა. აჰა, კაი, კიდია. ბოტთან. ნუ აქ ბოტები იგემენ საბარავდოდ სულ რა. არა, ბიჭო, რა სისულელეა, ვარ გადაავ. არა. აა, 5 ცენტით მომიღო ძმა. ოსკა, რა შულში? აკაც მომიღო 50. ჩემ გეპორიოში ეს ერთნაირად. არაფერი არ არის ჩაცაგებული. აი, გვინდა კაი რამე, ნებისმიერი კაი. წააგე რაღაც 40 ცენტით, ხო? არა, ძალიან ცოტათი წავაგე. აა, $4. $4. მარა უყურეთ, მარა არის ახლა
სამასი დოლარი შეიტანით, აი ვინმე რო დაგჯდომოდა რა და 72 დოლარი მოიგო შეჩემა ეხა. ანუ 300 დოლარი ხო შემოიტანა იმ მოდი ესე ვთქვა, ეს მოგწონს შენ? მე არ მომეწონა. ისე მირჩევნია кейსები გავხსნა. ანუ იმ არა, მაგრამ ხალხს აინტერესებს და მაგიტომ მინდოდა რა. მან დაგდებული მაქვს 6000 დოლარიანი ეს. მართლა ბიჭო? ხო, ანუ ჩაულობრივ კუცხსნი ჩათვალე შეჩემა кейსების გახსნა რა შუაშია. კაი, მოდი ახლა გავხსნი აი ამას, ეს ძალიან კაი кейსია. ვინ შემოვიდა დისკორდში ვიდეოს იღებ, როიცოდეთ. 500 შეგეძლო. აქ წინაზე მაგარი რაღაცები დაყარა. ამაზე მიწერენ, მე ქეთყვა შენგან იციან რა, აქ ბევრი რაღაცები იყო ხაშკარად დაყრილი. ამ ზემოთანა იყო. აქ უკვე ის არ არის. პროფიში გავედი კი. მოდი ამებს გავყიდი. იაფიანებს. იაფიანებს გავყიდი. ამებს დავიტოვებ. კიდე გავუშვათ 5 ზალი. 19 დოლარი პროფიტი იყო. წინაზე სუ პროფიტებში წავედი, ეს რო გავხსენ. აუ იმან დეზერტ ჰიდრა დააგდო. რა ყუთში დააგდო? აბა დააჭირე მაგ ყუთში. დანის. დააჭირე? დააჭირე, აბა. თუ გასე, დავაი, აბა. არ რატო ხსნიცან? შეჩემ ერთ. რა დესერტი და უფრო მარტივად დავა. რაც კი და არა, არა, რაც კი დაგდებული მაქვს ვასკა, არასდროს 4K-ში, 3-ში, 4-ში, 5-ში არასდროს არაფერი არ მოჭადებს. აი მე სათშავიდა ეს შეხედე. ერთი ცალი გახსენი. Open means again და ერთი ცალი გახსენი. ჯობ, გამიჯერე. არ გახსნა ეს 3. 3 გახსენი და ხუთი როცა ძალიან იაფიას. ის ბეთლები ძალიან არ მომეწონა ხალხო, არ გიჩვით. ისევ ჯობია ეს გაგიწყდა. ვაი, მე სად გადავიდა ისა? აი, მარტო ფეის. 3000 დოლარი გასწავით. მართლა ბიჭო, წეგანაც ერთით ჩავიდა, ეხაც ერთით გადავიდა. რაღაცას ნიშნავს ეს. უმიც кайია. არ ვიციებ. ო, ხო? ერთიც გავუშვა. 50 დოლარი შემესწავით. ახლოს გაჩერდა კიდე გახსენი მე ერთი. გარდა. არ გადავიდა იმენა ტიპი. გახსენი კიდე. დაიცი და აღდგეს. მაინც ეს უფრო ბეთლების ეს იყო ვიდეო. ო, ბეთლებში კაი მაყოფი წავიდა. ეს 50 დოლარია სადღაც. 28. აი, ყოველთვის ცუდი ხარ, ფილ ტესტი. აი, გამოდი და ამა გახსენი 50-ია. კაი, მოდი ის გავხსნათ ისე ის კაი кейსია. არ კიდე ერთნაირი кейსების გახსნა ასე. სხვადასხვა ჩამოდებლა აი. რომელი კაი მირჩი აბა შენ? ჩამო. 55 დოლარი იყო. აი გახსენი 50-იანი winner set რო აწერია. ამ საიტზე კაი кейსი ვასკა არ არსებობს და იმას რომ ამ საიტზე კაი არის upgrade. ო upgrade-ი მეც მომწონს. upgrade-ი არის ყველაზე მაგარი ამ საიტზე. кейსები არაფერი არა. კაი, გადავიდეთ აბა ნახოთ აკა ამაც ერთი სკინი 1000 დოლარიანი გავხსნათ რამე. რამდენი გვაქვს? 11 დოლარი გვაქვს. ორი ცალი ხუთიანი გახსენე. და ლაიქით უჭველი ხალხო ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. აუცილებლად. აუ აქ რაღაც ამაზი სკინები აშკარად. იბა და. აა, კაი, მოდი ეს ძალიან იაფიანები მოვაშორო. არ გინდა, ბიჭო. 2 დოლარი რაც მინდა. არ გინდა, შეაგდებ აპგრეიდზე და იმას იზაო. რა გინდა? რო ყიდი რა აზრია? ძვირიანებით გავაკეთებ upgrade-ს, უფრო შედარებით ძვირიანები რომელიც არა ეს ყოველად ფეხში რო არ ხელში რო არ მოხდეს უასოთ. კაი, მოდი ეს 14-იანი და ეს 18-იანები გავუშვათ. რამდენი გამოვიდა? 65. 200-ში. ო, ეს დამაზე. 29%. წინაკაზე კომენტარებში მიწერენ ესეც არ გადაწერით, მაგრამ იქით ყველაფერი იქით დავაგდე. კაი, მოდი ერთი. არანაირი შოლა რა, კომენტ ხო გამართლება იქ და ესეც. პროგრამა სადაც აი. რამდენჯერ ეს გადავიდა იქით. კაი. ეხ ყველა შეაგდე, ყველა შეაგდე. სულ ყველა. 300 დოლარი. 650 დოლარი ჩაწერე. 650. ამას დიდი პროცენტი უნდა ხონდეს. აგერ ეს მეორე არის, მეორე. მეორე? თქო. დავარ. 51% გაია. შენდი. აი ხედავ, აკეთე რომ გქონოდე ხა დავაგდები ხალხო. არა, ბიჭო, მაგაზი, არა. ნუ მაინც რაღაც მოჭი არის. გამართლება არა. იგიდადებ, იგი შეიძლება დააგდოს იქ, აკეთ შეიძლება აკეთნას. 10 დოლარი გქონდა, ცოტა ერთი სკის გავხსნათ რამე кейსი კიდე.
იმინა დოლარიანი მიდავალ. მიდი და რა ვიდეოები უნდა გააკეთო? არა, ახ მნიშვნელობა. ხო, მართლაა? ო, რავი, მაგას არ გულაპარაკია. ო, ვიქრა, კაი რაღაცები იყო თქლები. ეს კალაშა აპგრეიდში გადაცვლა $500 ათს არ უნდა იყოს მეტი. ეს 1% იქნება. მიდი რა. 1% არ იქნება. კი, როგორ არ იქნება? შეჩემ 1%-ს რა გჭირს? აი მე, ეს იდეა ორი. აბაკლარო დააკეთე. არა. მაი აკეთე. პროდუქტი და დავა იქნება. ესე სუდი აქვს ამ იმას, რომ სტაფი გახსნა არა აქ მაგას. კი ბიჭო, აი ეგ მაგ მეგონა ქონდა და იმ ვეძებდი და ვერ ვნახე ვიხდი რომ აღარა. ნუ მოკლედ ხალხო არა უშავს ეს მაინც საცთელი რაღაცები გავაკეთეთ თავიდან და ბერფული დაგხარჯა, მაგრამ რაღაცები მაინც გავხსენით. აუცილებლად გადადეთ ლინკზე, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც გადასვლითაც სტიმით უნდა გაიაროთ რეგისტრაცია და მაგერ სხვადასხვა შესავსები ფუნქციებია. სკინებითაც შეგიძლიათ 10% დაგემატებათ დეპოზიტზე. დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე აბახეთ, კარგად იყავით, ნახვამდის.